მოგესალმებით, მე იზა სულამანიძე ვარ და ვინგონტოს პირველი კურსის აღსაზრდელი. მომცეს დავალება, რომ გამიცოცხლებინა თოლი. რამდენად გამომივიდა ამ კითხვის პასუხს თქვენ მოგამდოთ. დადგა სანატრელი დრო, რომელიც მე მეკუთვნის. ასე ამბობდნენ თოვლის ფირქები, მაგრამ მათ ხლა თავიდან არავის ესმოდა. თელი გამითოვდა. დილით მამა და პატარა წითელოყება ბიჭი გარეთ გამოვიდა და თოვლის ფიგურა გააკეთეს. არ ვიცი, გოგო იყო თუ ბიჭი. ამის გარკვევა, რომ შემეძოს ალბათ სახელსაც მოუფიქრებდი, მაგრამ თოვლი ჩემთვის მაინც ბიჭია. მეორე დილით, როდესაც ფანჯარაში გაიხედეს, ნახეს, რომ თოვლის კაცუნა სადღაც გამქრალიყო. თურმე სხვა ბავშვებთან გარეულიყო და თამაშობდა. მერე ნატრა ჩაიდო გულში, უნდა და იქ გაჩენილიყო, სადაც დიდი თოვლი და ბევრი ბავშვებია. მართლაც ნატრა აუსრულდა, როდესაც გაიღვიძა, ბაკურიანში ამოიყო თავი. ამან მისი ისედაც მხიარული გული კიდე უფრო გაახალისა. თორზე სიარულის დროს ჭრიალი, რომელიც იმდენად სიამოვნებას გვირდა, მზად იყო მთელი ბაკურიანი ფეხით შემოევლო. ჩვენი ბიჭუნა ძალიან ცელქი და მოუსვენარი ყოფილა. მთელ დღეს თამაში ატარებდა, ხან ბორანზე, ხან კიდევ ციგებზე სრიალებდა. ხარობდა თვითონ და ახარებდა სხვასაც მისი მოსვლით, რადგან დღითი დღე თოვლის საფარი იზრდებოდა. ამ გაზრდილ თოვლთან ემატებოდა ბავშვების ჟრიამული. ამ ჟრიამულში თოვლის კაცუნაც შედიოდა. ნელ-ნელა გაზაფხული შემოეპარა და დაემშვიდობა მალე უკან დაბრუნების იმედით. ძალიან დიდი მადლობა.